Eterchia gadatsema radioaktivuri zona Tamar Glondtan da Anna Lapiashviltan ertat. Mogisalmobit pirdaper eterchi ubrundebit reklamis shemdeg usment radio maestros FM 94.7-ze gadatsemas radioaktivuri zona da am blokshi uke mimovikhlavt Tbilisi sakhmtsipo universitetshi ganutarbul movleneps ramdenime dghe aktsiebi gzeldeba da pirl rikshi gagatsnobt premieris ganzkhadebas romelits sul ramdenime tsutis tsin gavrtselda Georgi Kvirikashvili aghnichnavs rom pativs stsems akhalgazdebis tsrapos da survils universiteti iqos realurad avtonomiuri da gajansakhtes sa Universitetul Tsxoreba, tumsa, Kvirikashvili ului cu meure ganzkhadeba saketebs universitetan dakavshirebit da am shemtkhovashi is aghnichnavs rom ukidureset aris vitareba dadzabuli da studenturi protesti rik shemtkhovashi sruliad miughebel mokmedebebshi aris gadazrdeli ris gamots mtavroba valdebulia miigos qvela zoma rata sastavlo protsesi daubrundes normalur kalapots. Imistvis rom kide upro ar gamdzapdes situatsia da protsesebi umartavi ar gaxdes shinaga sakmeta saministro miigo davaleba strafat ganmokhtos vitareba da gaadzlieros usaptkhovobis zomebi es aris Premierul განცხადება, რომელიც ასევე მოუწოდებს მხარეებს, მათ შორის ახალგაზრდებს, გამოიჩინონ კეთილგონიერება, რათა პროცესი გადავიდეს მშვიდ და ცივილიზებულ ფორმატში. Კვირიკაშვილის ამ განცხადებამდე იყო პროცესების განვითარება საკმაოდ ესკალაციის მიმართულებით, მათ შორის დაკავებული იყო უნივერსიტეტის რექტორის კაბინეტიც, როგორ ვითარდებოდა პროცესები, ამას მივყვეთ ეტაპობრივად. Და ეტაპობრივად მივყვეთ, მაგრამ ფაქტია, რომ ყველა მხარე აცხადებს შიმშილს. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვითარება ისევ დაძაბულია. Მოშიმშილებს შორის არიან პროფესორ-მასწავლებლებიც, მათი ინფორმაციით ისინი ლადო პაპავას მხარდაჭერას უცხადებენ და ამბობენ, რომ მან დაკავებული თანამდებობა არ უნდა დატოვოს. Მოშიმშილე პროფესორებმა განაცხადეს, რომ ისინი შიმშილობას არ შეწყვეტენ, მიდრე უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესები არ დაუბრუნდება ჩვეულ რიტმს და თვითმართველობის წევრები არ დატოვებენ რექტორის კაბინეტს. Თვითმართველობის წევრებმაც დაიწყეს შიმშილობის აქცია, დღეს ისინი შეჭრელნი იყვნენ ლადო პაპავას კაბინეტში, თუმცა მოგვიანებით მათ კაბინეტი დატოვეს. Მაგრამ დამატებით ინფორმაცია ისინი აგრძელებენ თუ არა შიმშილობის აქციის გაგრძელებას არ გავრცელებულა, თუმცა მანამდე ისინი ოფიციალურად აცხადებდნენ, რომ იწყებდნენ შიმშილობის აქციას და დაიწყეს კიდევაც რამდენიმე მათგანმა ეს აქცია. Როგორ ვითარდება აუდიტორია 115 წევრების გარშემო მოვლენები? Ისინი დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და შინაგან საქმეთა მინისტრს მოუწოდებდნენ, რომ უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებით დაინტერესებული იყვნენ და როგორც უკვე აღნიშნეთ, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ოფიციალური განცხადება სწორედ ამასთან დაკავშირებით. Ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთში ორივე მხარის, ანუ თვითმართველობის და აუდიტორია 115-ის წარმომადგენლები ისაუბრებენ იმაზე, თუ როგორ ვითარდება მდგომარეობა ამ ეტაპზე და რა მდგომარეობა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გარშემო. ფაქტია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ დაპირისპირება იმდენად დაძაბულია, რომ საჭიროა სამართალდამცავი ორგანოების უფრო მეტი ჩართულობა იმისთვის, რომ არ მოხდეს ვითარების ესკალაცია. Ფაქტია, პროცესები უკვე გარკვეულწილად უმართაობამდე მივიდა, რადგან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაცვა ცდილობდა, რომ გარკვეულწილად შეეჩერებინა უნივერსიტეტის ერთი ნაწილი აუდიტორიის წარმომადგენლები და არ შეეშვა ისინი უნივერსიტეტის შენობაში. ჯერ კიდევ წუხანდლიდან იყო ეს პროცესები, თუმცა აღმოჩნდა, რომ მეორე მხრიდან თვითმართველობის წევრები ფანჯრიდან შეეცადნენ შესვლას, მათ შეაღწიეს უნივერსიტეტში და საბოლოო ჯამში დაპირისპირებამდეც მივიდა და საკითხი. Არც საპატრულო პოლიცია აღმოჩნდა საკმარისი და არც შესაბამისად უნივერსიტეტის დაცვა, იმისათვის რომ უნივერსიტეტის რექტორის კაბინეტი ყოფილიყო დაცული. ლადო პაპავა აცხადებს, რომ მისი თანამდებობიდან წასვლა იქნება პრობლემური, იმიტომ რომ ისედაც ქაოტურ სიტუაციაში უნივერსიტეტი დარჩება საერთოდ მართველის გარეშე. Ამავე დროს ლადო პაპავას გადადგომას ითხოვენ მხარეები და შიმშილობას აცხადებენ. Მის დასაცავად კი ლექტორებმა დაიწყეს დღეს შიმშილობა. Studentები რამდენიმე დღეა გამოხატავენ პროტესტს და მათი ჩამონათვალი, რომელიც უნდა შესრულდეს, თანდათან იზრდება. Ისინი დაინტერესდნენ ასევე იმ უწყებების ჩართულობით, რომლებიც შესაბამის კომპეტენტურ ნაბიჯებს გადადგამენ იმისათვის, რომ უნივერსიტეტში იყოს უფრო უკეთესი ვითარება. სახალხო დამცველიც გამოეხმაურა ამ საკითხს და მან გამოხატა პირადი დაინტერესება ეგრეთ წოდებული ODR-ის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით სახელმწიფო უნივერსიტეტში.
Ის ამბობს, რომ ის გამოიყენებს ყველა მის ხელთ არსებულ ბერკეტს ამიმართულებით, უჩანანუაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, მოგვიანებით ვისაუბრებთ თუ ამის საშუალება გვექნება, თუმცა მანამდე ჩვენს ეთერში სტუმარი იქნება. თვითმართველობის, სტუდენტური თვითმართველობის ვიცე-პრეზიდენტი პაატა ბახტურიძე ისაუბრებს ჩვენს ეთერში, მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. Მადლობა თქვენ, რომ მომეცა ამის საშუალება. Pata, პირველ რიგში საინტერესოა რა მდგომარეობა ამჯერად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მართლაც დაიწყეთ თუ არა თვითმართველობის წევრებმა შიმშილობის აქცია. Ამ დროისთვის სტუდენტური თვითმართველობის წევრები ძირითადი ნაწილი ყოველ შემთხვევაში იმყოფება აკადემიური საბჭოს ოთახში, შემოჭრის გზით შემოვედით აქ. იქიდან გამომდინარე, რომ რექტორი დღეს არ გვყავდა ნანახსაც და არ ვიცოდით მისი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, იძულებულები გავხდით შემოსულიყავით და თავი შეგვეხსენებინა. ეხლა არის შეიძლება მშვიდობიანად ზივართ არანაირ ექსცესებს ადგილი არ აქვს. შიმშილობა ჯერ ამ დროისთვის არ არის დაწყებული, უბრალოდ დავაანონსეთ, რომ თუ არ იქნებოდა შესაბამისი რეაგირება ჩვენს მოთხოვნებზე, ამ შემთხვევაში დავიწყებდით შიმშილობას. ეხლა ველოდებით მოვლენების განვითარებას, ჩვენ შევთავაზეთ უნივერსიტეტის რექტორს, იქიდან გამომდინარე, რადგანაც უნივერსიტეტის სტუდენტობა უარად გაყო იმანო ერთნი აპროტესტებენ სტუდენტური თვითმართველობის ის საქმიანობას და სტრუქტურას, მეორენი აპროტესტებენ რექტორის საქმიანობას და ითხოვენ მის გადადგომას. შევთავაზეთ ესეთი რაღაც, რომ დღევანდელი მთლიანი თვითმართველობა, მეხუთე მოწვევის თვითმართველობა შეიჩერებდა უფლებამოსილებას და დღესვე გამოაცხადებდა ვადამდელ არჩევნებს და მასაც ისიც ასე მოქცეულიყო, დაეტოვებინა თავისი პოსტი და გამოეცხადებინა რექტორის მოვალეობის შემსრულებლის არჩევნები. ჩვენ ისიც უთხარით, რომ თუ საუნივერსიტეტო საზოგადოება თვლის, რომ ვლადიმერ პაპავა უფრო მეტი წილი თვლის, რომ ვლადიმერ პაპავა უნდა იყოს რექტორი, ახლიდან მიიღო ამ რექტორის მოვალეობის შემსრულებლის არჩევნებში მონაწილეობა, თუ კი უნივერსიტეტი გადაწყვეტა, რომ ის ისე უნდა ყოფილიყო რექტორი, მაშინ ჩვენ ჩავთვლით, რომ ჩვენი პროტესტი არ არის იმ დონის და იმ სიძლიერის და იმ რაოდენობის ხალხს არ მოიცავს, რომ ღირდეს მისი გადადგომა. მაგრამ ჯერ არაფერი არ უპასუხია მას ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ამასთან დაკავშირებით. ველოდებით მის გადაწყვეტილებას. ჩვენი შეთავაზება ის, რომ სტუდენტური თვითმართ თუ იგი შეიჩერებს უფლებამოსილებას, დღეს ძალიან სტუდენტური თვითმართობა დღესვე უარს ამბობს უფლებამოსილებას და დანიშნავს ადამიანის არჩევნებს, ეს შეთავაზება ძალას ირჩევა. აი თუ ვაიყოფით იქნება მისგან პასუხი, როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა? მოსალოდნელი არის კიდევ უფრო ესკალაცია ვითარების? ესკალაცია არ არის სასურველი, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტში. მაგრამ ეს ერთი ადამიანის გადაწყვეტლებაზე არ არის დამოკიდებული. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც აქვს პროტესტი მის მიმართ. მე არ შემიძლია მათ მაგივრად თქვა, რას მოიმოქმედებენ ისინი. მე ყველანაირად შევეცდები, რომ სიტუაცია დაძაბულობისგან განმოხტო, რა თქმა უნდა. მაგრამ რამდენიმე შემთხვევაში სამწუხაროდ არ გამომივიდა ეს. და ეხლაც ვერავის ვერაფერს ვერ შევპირდეთ. ყოველ შემთხვევაში მე ვეცდები, ეს ფაქტი არის, ფინანსებს ვფიქრობდი და ეხლაც ვეცდები აუცილებლად. რაც შეეხება თუ შემდეგ გადაწყვეტლებას, და ანონსებული უკვე შიმშილობა და იქამდე თუ არაფერი შეიცვალა და რაიმე კონკრეტული შემოთხოვნები არ წამოვიდა, რომელიც გააბათილებს რექტორის დანაშაულს იმაში, რომ სამი წელი უნივერსიტეტში ODR-ს მფარველობდა და ზუსტად მაშინ გამოაჩინა ეს საკითხი, როდესაც ისედაც ძალიან დაძაბული იყო უნივერსიტეტის სიტუაცია და ცეკვენავთი და ამას თუ რაიმე გააბათილებს. ბატონო, ბოლო დროს განვითარებულ მომენტთან დაკავშირებით მე კითხო ძალიან ცუდად, რომ აქვს, უბრალოდ მინდა რომ მოკლე პასუხი მივიღო ამ თემასთან დაკავშირებით. არსებობს ვიდეო კადრები, განხორციელდა მედიის წარმომადგენლებზე ზეწოლა. არსებობს კითხვის ნიშნები ასე იმათთან დაკავშირებით, რომლებიც უნივერსიტეტის დერეფნებში იყვნენ, რამდენად იყვნენ ისინი რეალურად სტუდენტები და საიდან მოხვდნენ იქ. ამ ყველა კითხვასთან დაკავშირებით იმ აგრესიასთან დაკავშირებით, რომელიც ვიდეო მასალაზე არის გადაღებული, თქვენ რა პასუხი გაქვთ და რეალურად ის ადამიანები, რომლებიც თვითმართველობის წევრებად იყვნენ მედიისთვის წარმოდგენილები, ყველა მათგანზე შეგიძლიათ თქვა თქვენ 100%-ის გარანტიით, რომ ისინი იყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმართველობის წევრები? ამასთან დაკავშირებით გუშინ გავცელდა ინფორმაცია, მეც გავიგე იმ, მაგრამ ინტერნეტთან და ტელევიზიასთან ძმა არ მქონდა სამწუხაროდ, მაგრამ დღეს, როდესაც ნახე სოციალურ სიტყვებში გავცელებული ვიდეოები, მაშინა გავაკეთე მედიასთან, ვისთანაც მქონდა შეხება, ყველასთან მოწოდება, რომ ნულოვან სარტუზე არა იქ ჩვენ, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. აქ მხოლოდ შეხლა შემოხლა მოხდა პოლიციასა და სტუდენტური თვითმართველობისა და მათ მხარდამჭერებს შორის. სტუდენტების დაპირისპირება და მედიასთან დაპირისპირება აქ არ ყოფილა. ეს მოხდა ნულოვან სარტულზე, მე როგორც კადრებში ვნახე და შევამჩნიე რაღაც ჯგუფი, რომელიც სიბილ გადაადგილდებოდა, სხვა ვერაფერი ვერ გავარკვიე იმ ვიდეოდან და ვთხოვე მედია საშუალებას
უნდა დაგვეხმარონ ამის გარკვევაში, თუ რა ჯგუფი იყო და ვინ დაუშვა მათი უნივერსიტეტში შემოშიბა, რომ იქნება ამის მერე მაინც დავადგინოთ, რა ინტერესს ატარებს ეს კონკრეტული ჯგუფი. დღეს ისინი არ გამოჩენა და არც არანაირი ექსცეს არ ჰქონია საბედნიეროდ ადგილი, მაგრამ მე ყველას მოუწოდე, ყველა მედია საშუალებას, რომ მაქსიმალურ ყურადღება გამოიჩინონ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, ვინ ხომ არ ცდილობს ამ პროცესების გამოყენებას ისე, როგორც თვითონ უნდა. ანუ თქვენ არ გაქვთ ნანახა თვითონ ის მასალა, რომელზეც საუბარი არის ამ შემთხვევაში, არამხოლოდ მედია საშუალებების მხრიდან, თქვათ ბეჭდური საშუალებების მხრიდან ვის დააზარალდნენ, არამედ სხვა ვიდეო მასალები, რომლებზეც კონკრეტული ადამიანები ჩანან. არ გაქვთ ეს მასალა ნანახი? მე ვნახე ლიბერალის მიერ გამოქვეყნებული მასალა, სადაც დასათაურებას შეწერა, რომ ლიბერალის ჟურნალისტს, როგორც ვიცი, კამერა დაუმტრიეს და ამას ერთოდა, ამ პოსტს ერთოდა ვიდეო, რომელიც ვნახე და იქ ჩანდა ერთი ადამიანი, რომელსაც მე პირადად არ ვიცნობ და ამ ერთ ადამიანს მერე გამოყვა რამდენიმე დაახლოებით 10 ადამიანი და სიბილ გადაადგილდებოდნენ დერეფანში, რომლებიც ზურგით იყვნენ და უკვიდან იყო კამერა და უკვიდან უღებდნენ და ვერ გავარკვი უბრალოდ რა რა ადამიანთა ჯგუფი იყო, ვინ იყვნენ და რა იყვნენ, რა უნდათ უნივერსიტეტში ან საერთოდ როგორ შემოუშვეს და ვინ შემოუშვა უნივერსიტეტში ისინი. იმიტომ რომ ყველა ხარები დაკეტილია გუშინ ჟურნალისტთან გამოყვანა და ჩატარდეს ამ თემაზე მისაღებია? როგორ? თქვენთვის მოთხოვნა გამოძიება რომ ჩატარდეს ამ თემაზე მისაღებია? რა თქმა უნდა, ამ ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ დღეს უნივერსიტეტიდან ვერ გავდივართ, წავერს გუშინ გავდივართ, იმიტომ რომ გუშინ გავედი უნივერსიტეტიდან და რამდენიმე საათის განმავლობაში მომიწია გარეთყოფნა, იმიტომ რომ სრულიად იზოლირებული არის უნივერსიტეტი და შიგნით შემოსვლელებისთვის არის დაკეტილი. გასაგებია, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. როგორც ჩანს, მხარებს შესაძლოა ერთ-ერთივე მოთხოვნებიც ჰქონდეთ, ანუ არსებობდეს თემები, რომლებზეც ისინი გადაიკვეთებიან და შესაძლოა ეს იყოს იმ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა, რომლითაც უნივერსიტეტში არსებული დაპირისპირება განიმუხტება, იმიტომ რომ ფაქტია, მხოლოდ უნივერსიტეტში სტუდენტების მოთხოვნების განხილვით ვერ მოხდა ამ დღეების განმავლობაში არსებული პრობლემების გადაჭრის გზების მოძიება და ამ დრომდე საპატრულო პოლიციის ჩართვა გახდა საჭირო და შესაძლოა ის უკვე სამართალდამცავი უწყებებიდან, მაგალითად საგამოძიებო ორგანოებიდან პროკურატურის ჩართვაც გახდა საჭირო იმისთვის, რომ ასეთი ინციდენტები იყოს გამოძიებული და დადგინდეს რეალურად ვინმე ხომ არ იყენებს რომელიმე მხარის სახელს იმისთვის, რომ პრობლემები თქვათ კიდე უფრო გამწავდეს. და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ თესევს ადმინისტრაციას მიმართა შეერჩოს პარიტეტული პრინციპით ყველა დაინტერესებული ჯგუფის წარმომადგენელი, რომელთანაც შეხვედრა შესაძლოა რომ შედგეს, აღნიშნულთან დაკავშირებით განათლების სამინისტრომ დღეს განცხადებაც გაავრცელა. აღნიშნულია, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ეხმაურება საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებას უნივერსიტეტში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით სამინისტრო მიმართავს. უნივერსიტეტის ადმინისტრაცია შეარჩიოს პარიტეტული პრინციპით ყველა დაინტერესებული ჯგუფის წარმომადგენელი, რათა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში დღეს 20 საათზე გამართოს შეხვედრა. აღნიშნულია განცხადებაში და აღნიშნული შეხვედრის ორგანიზების დავალებით განათლების უწყებას პრემიერ-მინისტრმა მიმართა, რასთან დაკავშირებითაც გიორგი კვირიკაშვილმა ცოტა ხნის წინ სპეციალური განცხადება გააცხადა. ამ დრომდე არ ვრცელდება მეორე მხარის ინტერეს დამოკიდებულება განცხადებასთან დაკავშირებით, ანუ თანახმა არიან თუ არა ისინი, რომ შეხვდნენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში მინისტრ თამარ სანიკიძეს, და სწორედ ამასთან დაკავშირებით ალბათ უკვე ინფორმაცია მოგვიანებით გახდება ცნობილი და ჩვენ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე შემოგვერთდება აუდიტორი 115-ის წარმომადგენელი, რომელიც თავის პოზიციას დააფიქსირებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ვლადიმერ ბაბავაკი პოზიციის შეცვლას და თანამდებობიდან გადადგომას არაპირებს. მან სტუდენტების მხრიდან მისი კაბინეტის დაკავების შესახებ დაცვის თანამშრომლებისაგან გაიგო. ამ ყველაფერს მედიაცია ესწრებოდა. თავად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაცვის თანამშრომლების მტკიცებით მათ ვერ შეძლეს, რომ შეეჩერებინათ სტუდენტები, თუმცა ამ დროისათვის ბაბავას კაბინეტი გათავისუფლებული არის. მათ გადაინაცვლეს სხვა აუდიტორიაში, სადაც შეჯიბრებით მოთხოვნების ჩამოყალიბება მიმდინარეობს. მნიშვნელოვანი არის, რომ სტუდენტების მოთხოვნებთან დაკავშირებით ჯერჯერობით საბოლოოსია, ვთქვათ, რას ითხოვენ ისინი და რა შეიძლება რომ მოგვარდეს, არ არის ჩამოყალიბებული. ჩვენ ვერ შევძლებთ რომ მეორე მხარეს დავკავშირებოდით. საზოგადოებით არ პასუხობენ ტელეფონს, ანუ გაურკვეველია რა ვითარება ამ წუთებში იქ. რა მდგომარეობა, რატო ვერ ახერხებს ნათია ტელეფონთან მისვლას, თუმცა ჩვენ უკვე მომავალში შევეცდებით რომ მათი პოზიციაც წარმოგიდგინოთ და კიდევ ერთხელ დაუკავშირდეთ აუდიტორია 115-ის წევრებს. ასეთი გახლდათ რადიოაქტიური ზონა დღეს. ჩვენ პირდაპირ ეთერში დაბრუნებით ხოლ 18 საათზე. გამშვიდობებით, დღის მთავარ თემებს უკვე ახალ ამბებში მიმოვიხილავთ.
Eterში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა, თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად.